Kartuli Otsneba regionebshi gasvlit shekhvedrebs ganagzobs koalitsiis liderebi amjorat Stepan Tsmindis rayonshe chavidnen adgulze imqopebodnen Kartuli Otsnebis akhalgazrdoli ptis tsarmomadgenlebits. Koalitsiis liderebi momdevno 3 dges ganmavlobashi rayonis 18 sopols moivlian da adgulobriu mosakhleobas shekhvdebian. Shekhvedrebis mizani mkhardamjorta informireba da matvis saarchomno programis gatsnoba. Პირველ ივლისს მცხეთაში დაგეგმილია მოგეხსენებათ დიდი აქცია. ბიზინა ივანიშვილი მიმართავს მცხეთამთიანეთის მოსახლეობის წარმომადგენლებს. აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ეს აქციაც იქნება ისეთივე მასშტაბური მრავალათასიანი, როგორიც იყო თბილისის, ქუთაისის და ოზურგეთის აქციები. ხალხის სულისკვეთება ვნახე და ვხედავთ, რომ მათ პროტესტის გამოთქვამენ დღევანდელ სოციალურ ეკონომიკურ მდგომარეობაზე, იმ ყურადღებაზე, რასაც იჩენს დღევანდელი ხელისუფლება. ამოხევი ხალხი თავის სიტყვას იტყვის და მცხეთაში პირველში დააფიქსირებენ თავის პოზიციას დღევანდელი მდგომარეობის გამო. სოფელი იცლება. გარბის ხალხი ზოგი გერმანიაში, ზოგი საბერძნეთში, ზოგი საფრანგეთში, ზოგი ამერიკაში. ნახევარი სოფელი აღარ არის საქ. გზა, წყალი, ხიდი აბსოლუტურად აქ არაფერი არის გაკეთებული. თუ არის ეს დროებით არის გაკეთებული.